Abolishini concert dress, Rustav Shigamert of Samza, the Citrus, Tilidan Mimdinarios, concert, Rustav is theatrist, Mim de Bare Square, Shia Dagag Milimusikos, a Bicartoli emigrant, a Bisahel, it was most of the Ben Mivid, Nenachion, the Sagutari Positia, Da Pixido. Tamar Gogesa Shuliganak Zobstema, Spirda Pirater, Shirustavidan, Tamar Rogor Mimdinarios concert, this is the best to Atsiandros, this Rustav. ერთი ხმა ასე ქვია საზოგადოებრივ პროექტს, რომლის ფარგლებში ჩინი რიგით მეორე კონცერტს დღეს რუსთავში გამართავს. თეატრის მიმდებარე სკვერში მოსამზადებელი სამუშაოები დილიდან აქტიურად მიმდინარეობს. Უკვე დამონტაჟებულია სცენა, განათებისა და გახმოვანების აპარატურა. Პროექტის ორგანიზატორები წინასწარ არ ახმოვანებენ საკონცერტო პროგრამას, თუმცა ამბობენ, რომ ჩინი გულგრილს არც ერთ მსმენელს არ დატოვებს და კონცერტი საათნახევრის განმავლობაში გაგრძელდება. Ისინი იმედოვნებენ, რომ ერთი ხმის გარშემო აქ დღეს ბევრი ადამიანი გაერთიანდება. ერთი ხმა, რომელიც გადაწყვეტს ჩვენ საერთო მომავალს, ამ მოწოდებით მიმართავენ შინის წევრები დღეს ყველას, რათა ისინი მივიდნენ არჩევნებზე და მიიღონ აქტიურად მონაწილეობა არჩევნებში. Სწორედ ამ მიზანს ემსახურება პროექტი ერთი ხმა, რომლის ფარგლებშიც პირველი კონცერტი ზუგდიდში 24 აგვისტოს გაიმართა, ხოლო გორში დაგეგმილი კონცერტი ხელისშემშლელი ფაქტორების გამო გადაიდო. შინს 1 სექტემბერს უკვე ბათუმში მოუსმენენ, მანამდე კი მუსიკოსები ყველას აქ რუსთავში 8 საათზე ელოდებიან. Დიდი მადლობა რუსთავში დაგეგმილი კონცერტის დეტალებით თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.